ეს რაღაც ანალურად მისაღები ჭაჭაა ხო? მე არასოდეს მიტრიალია ყველაზე როგორც ტრაგედიას. შე კარგ მოწულო შენა. მართლა რკინა, მართლა. გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენ მოყვებით სათამაშო ცენტრ ფულრუმში. მე რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ბარს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის წარმოდგენი და ზოგადად თლიანად რატის ბარის წარმოდგენი არის krogobet.com. რაც შეეხება სათამაშო ცენტრ ფულრუმს, გაიხსნა უკვე და შეგიძლიათ ეწვიოთ ამონათება თუ სად არის ლოკაცია და ასევე ლინკი იქნება აღწერა. ახლა კი უკვე დრო არის რომ გადავინაცვლოთ ჩვენ სტუმრებზე. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან TikToker-ი და მოცეკვავე Tata Blondi. როგორ ხარ? კარგად ხარ. და სახიობი და იუთუბერი გიორგი ვარდოსანიძე. მოდი წელო ახალო, რაღაც უნდა გახარო სანტას. მოყავს ნაშები, შენს ასველი გააძრე და ყველაფერს კარგად იქნება. სალამი ყველას, როგორ ახართ, ჩემო კარგებო. ეგ არის მე ერთი 10 წლის 2014 წელს შეიძლება. კი, და დღეს ყველაზე აქტუალური. მე მეგონა მე მომიძღენი. შე თავი 2014-ში მომიძღერე. დაამსტრე საზოგადოებაც ყავს და შეუძლია მაყურებელს. რაღაცა ესეთი ბმული იქნება, რაზეც გადავიდნენ, შეავსონ და დავწერთ ხოლმე Instagram-ზე მოკლედ. გამოვაცხადე მომენ დაესწრებიან, ხო, რა ესე მარტივად. ხო ბძანით, მეგობრებო, ძალიან მართლა მშვენიერი აურა არის. კიები და ხალხი და განათებები და მაგიდები და კიდე ხალხი. როგორ განწყობაზე ხართ? ეხა ეგ მაინტერესებს. Ну, გიორგი ალბათ მოგვიყვება, ძალიან დიდი ხანი აღარ სვავს და დღეს დალევს ეხლა, ანუ ესეთ თემა არის. ხო, რამდენს? ძალიან ბევრს ვერ დალევს, მაგრამ იმდენს დალევს, რომ თქვენ გაგისტორდებათ, ისე არ გამოვარო, სასმელი არ დალია და ახლა. ხო, არა, ეგრე არ იქნება, მაგრამ მადლობა რომ გამithვალისწინე. მე ოდესღაც, როგორც ყველა თეატრალურ გამოვლილი ადამიანი მიხვდება, ოდესღაც ყველა ლოთავდით, მაგრამ ლარიანი პოლიციელი იყო, არა, იმას სვავდი ხო და მდებით ჩემს ორგანიზმს რა ჭირს შესაბამისად, მე ძალიან ძალიან ცოტა სვავ და რატიმ გაგიწვალეს? ძალიან ძალიან ცოტა არის 150-200 გრამი. ხო, ბაზარი არა. რა შეიძლება ტატას ტატა დალეს? ტატა ცნობილი ლოთია. კაი, მოდი მაშინ თითო ჭიქა დაახლო. მაგისთვის გამზადე? ხო, თითო ჭიქა მოდი დაახლოებით. და შენი სილამაზის და რატის სტანის ნაგებობის იყოს ეს ყველაფერი და უფალმა გაგაძლიეროს და შენ რა ვიცი ყველაფერი кайტანი და რაღაცე. დამდეგს გიოცავთ, აუჩ. რაიმე როგორ წაიღო? ფანტასმაგორიულად. თან ვიცი რომ араყი ყოველ შემთხვევაში არ და მაგრად არ მევასება, მაინც და მაინც араყი დამალევინ, მაგრამ რაღაცა ეს გემრიელია. ოო. ეს რაღაცა გემოცვის ისეთი. ვისეულია? ანასეული. ანასეული. არ გამაგიჟო, ბიჭო. აცი ანასეული ვიცი რომ მევას. მეგობარი კომპანია არის, აი ესეთი ატმის ნოტები ალბათ იგრძენი რა. ხო და ну, ამოთ ქარხანა ანასეულს აქვს გურიაში. ქართული წარმოება არის თავიდან ბოლომდე, ძალიან მაღალი სტანდარტები და ქართული ხილია რა, რაც თავარია. ეს არის ქართული ატამი, ძმაო. არ გამაგიჟო. მეც არა. კოქტეილსაც ამით გავაკეთებთ და ნელ-ნელა მგონი დრო არის კოქტეილზე გადავინახოთ. თუ გადაწყვიტე რომ აი ესეთი ლამაზი იყო დღეს და ესეთი მე პირველი იქიდან დავიწყოთ რომ ყოველთვის ლამაზია. თავის ხაზი. ეს მაინც განწყობა რადგან საახალწლო. ისე შენ ახალი წელია. ახალი წელი. შენ ისე აი რამდენი ხარია მსახიობი ხარ? 18 წელი, 15 წელი. სნეგურაჭკასთან როლი გქონია? სნეგურაჭკასთან მქონია. იყო ერთი ორი. კი, შეცხვებაში ეპიზოდი რომ თოვლის ბაბუას ყოფილა. მაგრამ ბევრად არალამაზი სნეგურაჭკე იმყავდა პირდაპირ გეუბნები. ელფებს უფრო გავდნენ და ირმებს ვიდრე ესეთ სნეგურაჭკები. ასე რომ დღეს პატივში ვარ. დღეს მეგობრებო, გავაკეთებთ კოქტეილს. სექსი პლაჟეს. უი, ჩემი სიკვდილი, რა სიძახი. ეს იქნება ჩემი ვარიანტი. ჩემი პირადი გამოცდილება სექსი პლაჟზე, ოკეი. პირველი აუცილებლად ჭიქაში ყინულები უნდა ჩავყარო და შეიკერში ყინულები უნდა ჩავყარო. რის ყინი? ჩაგიყარო ეხლა. ა, ჩვენ უნდა ვკნათ, ვიცხარი, მერავი. მე სტუმარი ვარ დღეს შენი თუ ზღვა მემართო სისხლისა. აჰა. შეიკეში. დავყაროთ, ესე. იცი რა მაინტერესებს ზოგადად ბართან რამე შეხება გქონიათ? აზრზე ხართ? მე ბარმენს ვთამაშობდი 1-3 ჯერ. მართლა? კი, მაგარცუც, ხო იცი? ამას აქვია ფლაირინგი თუ რაღაც. რო ლეწამე, ხო იცი ყველაფერს? ანუ ყოველი მეორე ბარმენი დაახლოებით ეგეთი ვიყავი. მარდონეზე ვიცი. ჩემი კლუბი რომ მქონდა, მაშინ სუადევნები თვალს და ასე შემდეგ რასაკეთებდა ბარმენი, მაგრამ მე თვითონ არ მომიზადებია. energy work. და საჭმელს აკეთებ. გემრიელს. საჭმელს აკეთებ. ოღონდ კარტოფილი არ შემიწვია და კვერცხი ეგე დონეზე არ ვარ, ორივეს გაკიკე. რომ მოგშივდა სარდაქტოვებში ერთს. მაგაზე არის. მაგაზე არის. ჩემოდები დამადგარ. ეგრევე ზეც ზეც სადღაც გარდიო. კაჭაგი იდგი.
ავისთვის მერამდენი ცოლი იქნება და ჩემთვის მერამდენი ქალი. ლეგენდა ხალხო ცოლების რაოდენობა არის ერთი თითი აყოფა მართლა. ოდიშ თან გავწუწნი თან გელაპარაკე ხა? ჩემთვის შეიძლება მერამდენი ცოლი და ჩემთვის მერამდენი ქმარი ეგ მე მგონი ის არის. მართლა? ხო. მართლა? რამდენი? იმიტომ რომ წესით მეოთხე იქნები. ოკეი. სორი, მარა შეგა. მაგაზე მე გაცემის მე ვისაუბროთ მაგაზე. დავიშვათ, ხო? დავაი, დავიშვათ. ანასეული ჩავასხათ 50 მილილიტრი. ხო, 50-ზე მეტი. ხა, რა მითხარი? ა, კი. ეს არის ბოციტას. მე თვალიძომა მართლა გეუბნები. აი, ამ ხელა ყინულები ნახავ ჩემ ცხოვრებაში, ასე რომ კი, ეხა რა ვქნა ამაში. შემდეგი ინგრედიენტი არის ლიმონი. მართლა ძალიან დერსკი არომატი აქვს. ლიმონის წვენი. ხო. რომელიც გამზადებული გვაქვს პირდაპირ. ჩასხით ეს ტიპი დაახლოებით 15-20 მილილიტრი ატმის ჯემი ო ერთი კოზი გვჭირდება დაახლოებით რა ერთი კოზი რა მე ხან ვიმახსოვრებ ცეთში ნუ რამე რო იყო სახში დაუმასპინე კი კი და მოურიოთ ამას გაიხსნა ჩვენთან ჯო გაიხსნა კი ბატონო ამის შემდეგ უკვე ჩვენი შემდეგი ინგრედიენტი არის კენკრის წვენი დაახლოებით 120 მილილიტრი რა ნუ 100-120 რა თუ მარტო კენკრის წვენი გავაკეთებთ მაშინ 120 რა მაგრამ მე მინდა რომ დავამატოთ ცოტა ანანასის წვენიც რა გავამართ და ეს და შენდ გააკეთეთ 120 ხო არ დაინანო გეხვეწე აუ მე იცი როგორ კარგად ვაკეთებ ცოტა ჩავასხათ დაახლოებით 30 რა ა, უის, სუ მგონია რომ ბიჭო მასპინძელი რო ხარ შენ უნდა გვიმასპინძლო და ბიჭო ბავშვები გიყურებენ? ბავშვებო თქვენთვის არ იქნება ეს ისტორია, შედარებით უფროსებისთვის იქნება გაკვეთილი როგორ არ უნდა გაილეშოთ თინეიჯერობის ასაკში. ტრეინერით გადმოწუროთ ეს წყალი რაც დარჩა, ჩავამატოთ ცოტა ყინული, შეიკერიდანაც, ძალიან სწრაფად ხარ გავაკეთე რა. მაგრა, გული მერევა წვეთში. ესე რა. ოპა. კარგად უნდა დავაშეიკეროთ ეს. აი, ალა ლალა ლალა ლალა. არ გასხავს. ხოდა მე მაგის სიმაგრე ვერ შე. აი, გაჩე გასხმა არ გინახია ვითომ გაჩერდის. სო. აუ, რა ცივია. ეხა კარგად აი აქ. აი, აქეც უნდა მიარწმუნე. ტრეინერს დავაფარებს და გადმოვიტანთ რა. ე, რა ამაზია. ნახეთ რა ფერი მიიღე. აუ, რა მაგარია. კარგ, მოიცა, ნახე, აი ცოტა სხვანაირ ფერი წაიღო. კარგად შეანჯღრია და ვაი! იმენა მივისხი შანსი. გაჩერდი გოგო. მე მგონი ძალიან ესთეტიურად მოხდა ეს ყველაფერი. ეხა რა გააკეთე ცე, ნახე. ფელი სული ჩავდა შიგნით. რაღაცას ბაზროს რეაქცია ყურადღება. ფალმა გაგაძლიეროს. ა შეშენ. კარჩი, რამდენი ხავს გამომწერი? უკვე ბევრი, მივხ 151000 გამომწერი გიყურებს. ყველას მოგესალმებით, შემოკარგებით. თქვენ ხა ხართ საუკეთესო ბარის კონტენტში, მაგრამ აქედან გეპატიჟებით საუკეთესო დედამიწაზე პოდკასტში, რომელიც არის ჩემი და აღწერაში ხო იქნება ლინკი და იასნა. დაიძრა ხა ყველა ერთ წამ დაიძრას. დავა, ჯიგრები ხართ. აი ეგრე გამოწერეთ ზარის ღილაკი იქვე, ყველაფერი და დაშე იქვე ლაპარაკოთ. კიდე მოგმართავთ ერთი 460. დავაი. მე ძალიან მომეწონა. ვერ გაიგებ. შემო ოქრო, რა საჭიროა. დავაი. დააგემოვნეთ, ამა? აუ, ნახოთ. კაი გამოვიდა, ჩემი კაი არის პირადად. არა, არა, ჩვენ როგორია? აუ, მიხარია ცა. ეგ ვიცი, მაგრამ ეგ როგორია? აა, ეს გაფორმება და გვავიწყდა და რომ აკვა. ჩემი გაკეთებული რომ მოგეწონა, ეგ მიხარია. შენ არ ფშუა შეხარ, ვაფშეთა არყის დამსახურებაა, მაგრამ აშკარად შენს გული დგა გაკეთებული. მართლა ძალიან გემრიელია. კაი, ია. კარგია ეს. ანუ არა კადრს მიღმაც რო იგივეს გეტყოდი წვეთში. არქი აუცილებლად გამოიწერეთ ეს ვიდეო, აუცილებლად უნდა მოიწონოთ ჩვენი ინსტაგრამები და სოციალური ქსელები და ასე შემდეგ, ყველაფერი აღწერაში იქნება. გამოიწერეთ და ეხლა ჩვენ გადავინაცვლებთ კროკობეთ ბორბალში, ესე რა ვთქვათ რა. დავაი, წამო კროკობეთ. ბიჭო, რა პიზდეცია? გადმოვინაცვლეთ კროკობეთის ბორბალზე და ალბათ შეატყობდით უკვე რა სხვადასხვა სასმელები წერია აქ. ამიტომ რა მოგიწევთ თქვენზეა დამოკიდებული და იღბალზე ეს ყველაფერი. ამიტომ პირველი რომელი დაიწყებთ, ეგ მაინტერესებს. მე დავიწყებ. მე მინდა რომ მალე დაგაცო. მე ვითმენ და მინდა. რა შეიძლება მალე დაგაცო. ხო. მეგობრებო, სულ ცოტა ხანში დაემატება აქ სხვა და სხვა საჩუქრები თქვენთვის. ასევე კომპანიას მოგებართავთ, რავი, მოიწერეთ და შეგიძლიათ ჩაამატოთ სხვა და სხვა საჩუქრები. რა მოგიწევს, ესე დაატრიალოთ. ხო, ეგრე მიდი. ეს რა იყოს? აუ რა. არა. სამი შათი. ა, შათია. შათი შოთი, რავი, პური. ეხა მე ვატრიალე. ანასეული. ანასეული სამი შათი, რავი, ძე, ვაიცა. არა, ანასეულს არაფერს არ ვერჩა. სიჩუმე იყო. ცენტრალის გზაზე ნახე. აიცა 4, არა, ვშო, გაწიიბაზრე თუ 4 ხედარის მაშინო. რა იცი, იქნებ მეორე წრეზე მოვიდე. გვისკიო, ზუსტად იცოდა, ძმაო, ზუსტად, ე, ხო.
მე ვისკი მინდა და ვისკი დაიდოს. შენ მაგარი. ვისკი დაიდოს. მაგარი გიმართ. ვისკი დაიდოს. შენს გაგიმართ სხვა შორის. ძალიან, არა, ძალიან კაი რაღაც მოგიწია, ეგრევეც კაპ. ის ტეკილას პრინციპი უნდა ხდიოს? აა, კაია. წავედით. თხის რაღაცა ცოტა მარტივად გამოხდა, რაღაცა განსაკუთრებულის გაკეთება არ მომიწია რა. ფალმა გაგვაძლიეროს მე, კაი. ერთი ცოტა გაგიმართლოთ, მაგრამ ნუ ტატას მაინც მოუწევს რა. არ ვფიქრობ, რომ გიორგისთან შედარებით ვაფშე არ გამიმართო. ანუ გიორგი მოდი შენ მოყვები ხა რამე ისტორიას და მოგვიყვები. თუ გიო მოყვეს და შენ და დაუთმობ და მეტავლა. ა პირველ შენ დალებ. მე ფონატყვები ისტორიას? კაი. მეგობრებო, მაპატიე წინასწარ თუ საჭმელი გიდევთ, წინ გაციეთ, მართლა გეუბნებით. ძალიან დიდი ბოდიში, არაესთეტიური ისტორია, მაგრამ სრული სიმართლეა. 14 წლის ასაკში გავილეშე კატასტროფულად რა. კარჩი, ერთი სადარბაზო დავნაოსულიყავი, მეორე სადარბაზოში. არც ისე შორი გზა მქონდა რა გასავლელი და რომ გამოვე, დვარნიაში გაძაღლები იყვნენ რა ბევრი და ეთყობა რაღაცა კალბასები ვჭამე ისე რომ არც დამიღეჭია რა, ანუ აი ფასიანად როგა ხო ისე გადაყლაპული აი მენა ბირკა რო აქ და ბიჭო გამოვედი თუ არა ესე ჰაერი რომ მოხდა ეგრევე გადმოვარწყიე მაპატიეთ და ეს ძაღლები რომ დაინახეს მო ამ კალბასებს მოვარდნენ რა და დაუწყეს ჭამა და მე ცხოველები ძალიან მიყვარს ვიმეორებ ადამიანებზე მეტად და ვიფიქრე რომ მოდი თან ორ საქმეს ერთად გავაკეთებ გამოფხიზები და ძაღლებს დავაპურებ თქო და 30 მეტრი იყო მეორე სადარბაზოზე და ძალით გუსვირებდი ვარწყები და ეს ძაღლებიც ესე მოყვებოდნენ და ჭამდნენ ვიცოდი რომ საიზრობა იქნება და ვიცი რომ აღარ გადმოხვალ გადმოსაწერა თვითყავდა ისიც წავა ასე რომ მაპატიეთ მაპატიეთ არაფერი შემოგიშეშეთ არალელურად კატა მიდი ხიე მიდი ან მაგის დალევის დროს არ უნდა მოგესმინა კაი არა აი არა ცოტში არ მოისმინე მართლა გეუბნები მესამე უკარგად დავი მიდი მესამე ალადეცი აბა შენაირადა დუოდ კი არ გამოძე ვაფშე არ გეტყობა შენ თავსმის არ კინული გინა კი ყველა პონჩი და ბევრი ვაშლის წვენი და ვაფშე ვისკი ცოტა ძა აკეთა ჩემჯერე და ამ მოყევი უფრო საზიზღრობა ვიდრე მე მოყევი რომ გეხვეწები ეგა ნახევარი დალი ნახევარი გადაასხა გაცვა ას გო გაიყვანე და გულიათკინე. აი ეგრე მიდი ხმა მაქვს. გაუმარჯო შენ მაყურებელს მაგას. ვეჯი გენაცო. მომენტში ეს მაყურებელს. ვეჯი გენაცო. გააძრე ჩემი ფონი იყავი ხა. აბა მოყევი ერთი რა ისტორია გაქვს. კიოს მაგრედავას ებო თურგული კლუბები რა. მაქსიმალტი არის წელი ცხოვრება. მართლა, იმიტომ რომ ანუ სადაც ეს ისტორია მოხდა, ანუ მარჯანიშვილზე უნდა გაგახსენო ეხლა. გაჩერდი, აუ ბაზარი არ არის. გავთქვი, ჯერ აიცი რომ მოვაწია დედის გი უგულო ადამიანო თუ ჩებდაბერილო ხა ვითხარი მოკლედ მარჯანიშვილზე ყო ზავიძენი რა კლუბი რა ისტანბული ერქვა თურქული იყო რა და გიო გაიჩინა მოხსენი 1-2 ვიღაც მან შემიყარა არა არა მოხსენი რა მაგას ყვებოდა რამე მომხსენი ჩვენ არ ვიცი ესე დაიწყე ა შენ უფროსი იყავ და თანხაზე შეთავარკვევდი ბაზარი არა ჩემთან არ ყვები თანხაზე ტიპები შემოვიდნენ ანუ და ეს თავი ზმაკაცებია და ტეკილებს სვავდა რა ანუ ძალიან საყვარელია და თან რომ კი 180 ლარი მოტოვე დემდე მაგას თურქული მუსიკები მაგარი ტეხავს ვითომ და ეზე რო წეკვარჯვე და მაგარი რო უწერდება გიორგარა ძმა არის აგა ისტორიაა იცი სინამდვილეში მაგარი ისტორიაა აი ეს შესავალი პროსტა რა ო მართლა კაროჩე მე ძალიან დავთვერი მიდი გიო მიდი ჩემი და ქალი კაროჩე სუდათ იყო რა აი ძალიან სუდა ხმა ჩაიგდება ჩავ ერთი წუთი აუ რამდენი ვისკია ბიჭო ვაშლის წვენი მაიტაჩი ხო და ძალიან სუდათ იყო და კაროჩე სასტრაფო გამოიძახესო რა ჩემ და ქალს გამოუძახეს სასტრაფო არავინ არ მისმენ კი გისმენ როგორ გისმენ ან სუდათ იყო და გამოუძახესო მე გისმენ როგორ გისმენ სასტრაფო არ ყოფილა ყოფილა პურის მანქანა და მე მეგონა სასტრაფო რო იყო და გამოვარ და მეთქი ლელა ქერა ჩემ და ქას და ლელა მეთქი ეს რა დღეხარ და უნდა გიშოვა და დილის 6 საათი და შევარდი პურის მანქანაში რატის თავში ხარ ახლა ეს მაიმუნი ურტყავს 200 ესე შევითო უსმეს და ადოს აი ეს ხდება თავში რამდენი ვისკი ჩაასხა ბიჭო გიორგის ისტორიაზე სასაცილო ბევრად იყო დარწმუნა მე კომენტარებში დაწერეთ ვისი ისტორია უფრო სასაცილო იყო კომენტარებში დაწერეთ არა ჩემთან გადმოვიდა არხი გამოიწარე სინამდვილეში როგორ იყო იცი შევედი თურქულ ბარში 6 მამრი ვიყავით აი ზვინი ბრატო 6 მამრი ვიყავით სულ 231 ლარი მქონდა და გვინდოდა რომ მაგარი გალები მოგვეხსნა და მაგარი არასწორი ადგილი მოძებნეთ საბაგისოთ 6 ტეკილა დავლია და წამოვედით აი ეს იყო სულ მიდი გადაკარი ძალიან ბევრია მართლა გეუბნები და მართლა 50 ჩას ეგაც აი მენა მაგრად მომეკიდა ხო აშკარად რაღაცებს ჩალიჩობენ
ა ბაზარია. ჩაღო იმენა. მეგობრებო, აუცილებლად რად გამოიწერეთ არხი? შენ YouTube-ი არ გაქვს, ხო? YouTube-ი არ მაქვს, Instagram-ი. ხო, Instagram-ი ამოანათებს, რავი, აღწერაში იქნება და ასე შემდეგ. ეხლა კი დროა გადავინაცვლოთ მეორე ეპიზოდზე სათამაშო მაგიდასთან. შეგახსენეთ მეგობრებო, რომ ჩვენი წარმდგენი არის Krogobet.com-ი და ეხლა წავედ, ხო? ბაზარია რა. წავედ. წავედ. გადმოვინაცვლეთ მეგობრებო სათამაშო მაგიდასთან, სადაც ორი თამაში გვაქვს შერჩეული, სანამ თამაშებზე გადავალთ იქამდე მაინტერესებს ოდნავ მაინც თუ შეთვერეთ, ანუ ხასიათი თუ გამოგიკეთდათ, ნუ მართალია ერთ ნახევარსაც დაგჭირდა თუ მეტი არა, რო გადმოულაგებულიყავით და შეიძლება უკვე პახმელიაზე ხართ, მაგრამ მაინც როგორ ჯერჯერობით მეპია და არ პახმელიაზე ხა კარგად? ნაგაიზა. მე კარგად ვარ, შენი რა თქვა და მინდა კიდე. სხვათა შორის პიცა გამოიძახე რომ მორჩით იმას, ხო იცით არ უსვლა. პიცა გამოიძახა შარშა, ხო. სტალინის სულა ყველაფერი გამოიძახა. მოვიდა არც ისე დროს. მეგობრებო, ჩვენ რა თქმა უნდა ისევ გავაგრძელებთ ანასეულის დალევას, ატმის ამ შემთხვევაში. მოდი ესე ჭიქებათ რომ არ მქონდეს ერთ ჭიქაში ჩამოვასხათ ესე და თუ გესიამოვნებათ შემიძლია გაგირიოთ ნებისმიერი წვენი, რავი, ვაშლი იქნება თუ. კი, გაგვირია წვენი. რომელი? ვაშლი წანი. შენ ვაშლი? ეს დაუფაროთ მაქსიმალურად, არ არის მოსვლა. ისე სიამოვნებით მივიღებთ ნებისმიერ წვენის კომპანიას, ან არ არის აუცილებელი წვენი იყოს, ნებისმიერ რა გამაგრილებელი სასმელი იქნება თუ რაც იქნება. მივიღებთ, ხო? არ ბაზარი არა, Krogobet-ს, Krogobet-ს. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენი წარმოდგენი არის Krogobet.com-ი და მგონი ნელ-ნელა უკვე დრო არის რომ დავიწყოთ, ხო თამაში? ჩვენი პირველი თამაში იქნება, შემდეგ ნაირი. აქ არის 10 სხვადასხვა ცნობილი ადამიანი, ისეთი რომ ყველამ ვიცით რა. და რადგან, ნუ გიორგი ხარ სახიობი რა თქმა უნდა და წარმატებული მსახიობია, მაგრამ პატას TikTok-ს მსახიობობა უნდა ძმაო თორის ხანაირად. ხო, მაგრამ ჩემი შესაძლებლობები მაქსიმალურად კარგად შეაფასეთ, იმიტომ რომ მე ვიდეოებში TikTok-ზე არ ვლაპარაკობ. აჰა, არა? შეცეკო, ხო როგორც ის. და თან ძალიან კარგად. პარემ რახან ცეკვაზე გადავედით, უცებ 1-2 სიტყვა გითხარი, რა საქმიანობ? მე ვიცი რომ ცეკვა, მაგრამ უფრო ცლად გითხარი და თუ გინდა გიცეკო კიდეც აქ არის პროგრამა. ვაფშე არანაირი. წამოვიდა გეგირსა ძმა, პიცა მოვიდა. დაშობია ბათქვი გააგზელე რა ცეკვაო? იმას რაც ცეკვა TikTok-ზე, ეს ცეკვები არის მოყვარულის დონეზე, რაღაცა დაახლოებით ტრენდები, ასე ვიცი აღმოსავლური ცეკვები. დავდიოდი სკოლაში, ვისწავლე აღმოსავლური ცეკვების სკოლაში და ზოგადად ცეკვა არის ჩემი ძალიან საყვარელი. ეს აღმოსავლური ცეკვა რომელი არის? მუცლის. ესაც ჩემი ძია. მუცლის სამბა, იცი პასადო. ხო, მაგრამ ეხლა შემორატი. კი, სამიშო ცეკვაზე დავდიოდი, ზოგადად ყველაფრის ცეკვა შემიძლია მინდა თქვა, მაგრამ ეხლა ცადე ჩემი თავი ხალამპულაში, ანუ ეხლა ვაპირებ კლიპის გადაღებას ერთ-ერთ რეპერთან ერთად, რომა ხოჭავასთან ერთად, არა ჩემო კარგო. გადავწყვეტე რომ თავი მცადო, ანუ რეპში რა. Oh my god. ხო ეს. უნდა გავრეპო ცოტა და მისამღერე და ეს სიმღერა მალე ჩაიწერება კი არა და უკვე დაწერილია და უკვე ყველაფერია უბრალოდ გამზადებულია და ჩავწერ სტუდიაში. ასევე იქ არა. განგსტარ რეპია თუ ისე. ვერ დავასპოილერებ მართლა, ოღონდ ხარ მითხე ხოჭნები. ხო, არ მინდა ხვეწნები. ატა ბლონდი თქვენს წინაშე ძალიან მალე წარდგება სხვა ამპულაში და დაწმუნებული ვარ ჩემი TikTok გამოწერებით ძალიან ბედნიერები. ხარ ამპულა არ არის ეგ დედაცა. ვიცი მე. ამპულა, ამპულა. არ დაფაცადეთ, აი რაღაცა პიარი მინდა ჩემთვის. ამპულა შეიძლება ამპულა შეიძლება ჩვენი განაცხადების მერე ჩაიდგა, მაგრამ ამპლუ არის ეს. არა, просто რომ ვიცით, ერთი სამედიცინო ადამიანია, მეორე არასამედიცინო. ახალი წლისთვის სურპრიზი მაქვს. მექნება საკუთარი კლიპი ერთ-ერთ რეპერთან ერთად, როგორც გითხარით. დვინარ, ეგ რეპერი მაინც გითხარით. ხო, რა. რომა ხოჯავა, რომბი ეგრე წოდებული. ძალიან მაგარი რაღაც გამოვა და თქვენი მხარდაჭერა მჭირდება, მინდა რომ. იქნება, იქნება, ჩვენი მაყურებლისგან. კარგი შეფასება წამოვიდეს ჩემი მაყურებლისგან. იმის ძალიან ბევრი ჰეითერი მქონდა. შენ ძალიან ბევრი ჰეითერი. ყველაზე მეტი ჰეითერი. თუ ვინ მე როდესმე საქართველოსში TikTokers, მინდა რომ მაინც რაღაც დადებით წამოვიდეს, რომ მერე უფრო გავთამამდე და უფრო მეტი შევძლო. ხო, მაგრამ თქვენი დახმარება ძამჭირდება ბიჭებო ამ ყოველშვიში. მე მაგაზე მერე დაგიბაზრებით. ორი იო კომენტარი ჩვენგანაც. ბაზარი არა, ლაიქი ჩემს. კომენტარზე მარტო ვე. არა, ყველანაირი მომსახურება. აა, ყველანაირი კი. დავიწყოთ ახლა თამაში. მე ყველა ყლეს დამიკი და რას ვაკეთებ ხო? არა, მაგას შე. შეკერდაკი კიდეს ყველა მიცით. აა, ყველა მიცით ხო, ბოდიში, სულ მავიწნება რა სტარი ვარ. თამაში წესები მეგობრებო არის ესეთი. ამ თქვენ ერთი გუნდი ხართ რა. კრია რაღაცა სხვადასხვა ცნობილი სახელები, ესე რა თქვა და ერთმა ვინც მოიგებს, იმ უნდა გააკეთოს პაროდია და მეორემ გამოიცნოს 30 წამში. ინტერნეტ კარგად უნდა გააკეთოს პაროდია, რომ გიმღავეს თუ არა და ორივე სვავ. დადებას რაც შეიძლება ერთი კაცური ხუნდები. აი მე ჯიგრული კონსულტა. მეგობრებო, ანასეულის შეძენა შეგიძლიათ ნებისმიერ ჰიპერმარკეტში თუ მოგინდება. დააგემონოთ, მიბრძანდით და მარტივად მიაგნებთ ძალიან რა. მოემზადეთ. დავა. ცოტა ხმაური არის მეგობრებო, იმიტომ რომ ობიექტი გახსნილი არის. მაგრამ შეგვიძლია მოხვიდეთ თქვენ ციხმაურად ხოლმე არ არის პრობლემა. დრო, არა, მოიწე როგორ არის?
სამი ორი ერთი კარგი ხო შეკარგმოთულო რო ჩამოგიყვანე კასპიდან ა შეკარგმოთულო შენა ამას მე მეუნება თუ თამაშობ მიხდება ეს დუბლიო კა აი ხო შეჭემა და მიხდება ხო ეს დუბლიო კა მაწდებაზე და კასპიდანა კასპიდან უნდა თქვა დუბლიო კა კასპი ბიჭიკა არის ოიეს მოვიგეთ და მირეკე იყოცნაოთ დავაი და მოგეწონა არსავთ ანუ გამოვიცანე არა დავი ხა მე არა არა როგორ არსავთ მხატში მენახე მიდი კარგად კა ერთი წა დალი მიდი ამ თამაში ეს ერთი ჭიქა უნდა დაიცალოს აბა მე უნდა აუხსნა ამას ხო ის და ძალიან ცუდი პარაზიტია. ეს განსხვავდება, ანუ სახიობი და პაროდი და სხვა სხვა რაღაცა. მე ხარ. ეს გააწურინე. ჯერ დავიწყოთ ვინა რომელია ეს. ყურში მითხარი რო მე ხო კარგად ახსენი. მეგობრებო, 3 ეს დაწერეთ თუ ძალიან კარგად ახსნათ ათა. 1 2 ერთი წამი. აა, უყურე. 3, ჩაერთო. სიტუაციას გიხსნით. ჰა და ცე ჰა რა. ბოდიში, ბოდიში, არ გვინდოდა ბოდიში, ბოდიში. მე გადავდგები. კიდე ერთხელ ზა. ჰეი, ბაქასაფა, ფა. ბოდიში, არ გვინდოდა ბოდიში. მინიმუმ პირობიცი გამოღებული მაგ აი ისე როგორ წარაფერე. ეს ხო სურეალიზმი არ იყო, ეს იყო უბრალოდ ფაქტების კონსტანტირება, კონსტანტირების ზემოდან დებილი და დავატირე. ბაპატია, მაინც რო გზევა, გინდა გამოიცან. ვინ არის? რასაც გაჩვენებდი, რამდენად გასაგები იყო, ხო? ანუ აი შენი არის. ანუ ვიღაცა დაბრიდეს თვალი გადმოუვარა. არა, მოიცა. ნუ იჩქარებ. უყურე, აი ეს რა იყო? გადადექი. ეს რა არის? გადავტენე პისტოლეტი. კაი არა, ერკვევი არაღებს, ეს პისტოლეტია, ბაზარი არა. არა, პისტოლეტი ხდა სროკზე და მე ვასებო. კარგია, რომ ესე გაჩვენებდა პისტოლეტს, ბაზარი არა. ქაზ, ქაზ. აა, გადმოვა. ხო, მაგამდე სწორი ხარ. კი, გამოვიდა. ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. ბოდი, ანუ ეს ყოველფერი სპექტაკლი. ო. ინი ხორატი ჩქარა და მე მე არმია დაირაზმა ფერენაჩემზე იარეთ. გიორგი გახარია ეს. აუ, კაი. მე რა შუაში ვარ? ისენი ბიჭო ეგრე. ძალიან მარტი ვარ შეგეძლო. აი მაგას ვაფშე სხვა აი ნახე მე უფრო პროფესიონალი ვარ. მე ძალიან მაგრად აღმოჩნდა. აა, ანუ უფრო სხვანაირად. ბაბატია, ბატონო გიორგი, უძინესი პატივისცემ მაგონთ არ დამიჭიროთ და არავინ. დაუფალმა გაგოძლიეროს. ეს პერი მხოლოდ იუმორი იყო. დალიე. მიგმიდი დალი იმძორეზე მე და გავილე შროყლეზე მეკიდო დამჭერენ თუ არა. აუ გიო, რა კლასიკა. სერიოზულად გეუნები? თუ ჩემ გვერდზე იქნები, ვერა მომიჭირე. შენ თავს პიცა ვარ. შედგა გორწილი. მე მის გვერდზე ვარ 25 საათი. უფამა გავაგაზრებს. დავა, შენ ჯერია. ზოგადად რა საქმიანო, ფეგ მოგვიყევი, აბა? დურგალი ვარ ძმა. თეატრი, ძირითადად საქმიანობა ბოლო 15 წელია. ერთგულო სამოკაცო რომელსაც გიყვარვარ. თქვენ გელაპარაკები, ჯაბა, დედა, мама უყურეთ ტელევიზიას, როგორც ხვდები, ჩამოვშორდი და აქტიურად ვცდილობ რომ YouTube-ი განვავითარო და უიჭველი ამის მე ხალხო ამის გვერდი უნდა გამოვიწერო, იმიტომ რომ გიორს, ანუ YouTube-ს არ ვიცნობ, ტელევიზიიდან ვიცნობდი რა. მე მაინტერესებს. ის როგორც 3 2 1 1 თქვენ მოიგეთ 100 ლარი და დიდონ ჩაჯმამდე რომ იცინო და ხომ ეგ მევასა. აი არა, ჩემ პროფესიულა ამბებთან ერთად მეგობრებო, ასევე შეგიძლიათ გადახვიდეთ. გიორგი ვარ და საერთოდ საქართველოს საუკეთესო პოდკასტს უყუროთ, ასევე საუკეთესო ვლოგებს უყუროთ, საუკეთესო სტრიმებს და ასევე ყველაზე ჩატლახი იუმორი. +18 ჩემთან გელოდებათ პლეილისტში კონტენტში. გადადით და წინასწარ ბოდიში გიხდით, რაც დაგხვდებათ სტენდაპიდან დაწყებული ყველაფერი. ურა ვარ რეკლამა შენი თავი. შენ მოიგე თუ ფინალში იყავი, აღარ მახსოვს. საგვანოს კლავს. ფინალში ვიყავი, მაგრამ მოგებით მე მოვიდე. შენ მოიგე? Ну, პრიზი თუ განსჯი კი. ხო, რა მოიგე? Range Rover. გოზა? 60000-ად გავყიდე. მას კიდე ბინამიცეს 12 კვადრატი იყო ბათუმიანად. ვინ მოიგო? უსკა მაღაშვილი. ეცოდნება, კაი გოგო არის ეს. დიდი პატევის ცემა. აჰა, უსკაიციზ მაო. 3 2 1 დრო. ჩაის. რას ფიქრობ ახლა ნეტა იქნე მოხვიდე ჩემთან. მოდი მე გასანამ გინდა რომ გაფეთ რომ გაფეთე გამიკვირდა. არ გაჭერდე შენ ხომიცი და მე რეპი უნდა ჩავწერო. ის ამოჭე. ეს თვითკრიტიკა მომეწონა რომ მე რეპი უნდა ჩავწერო. არ ვიცი არ მეცნო, ანუ ვერ მოგატყობ, არ ვიცი. ლექსენი.
იცის ბიჭო, შანსი არ არის პროსტა. ლექსო ძმაო. ეგ გამორიცხული მარტო. ანუ ვერ გამოიცანი, გიო? მართლა ვერ გამოიცანი. ანუ ვერ გამოიცანი, წააგე. წააგე არ წავაგეთო. აი მე ხა, კაი, აი რა თქვილა წააგო, ეს აფიორა ბაზარი. ოიცი რომ პატისცემ, არა ვერ ვიცანი სიმ. შენ ახი რამდენი გაქვს და გიოს რამდენი? აი რატომ ადარებ ხა ბიჭს? იმიტომ რომ სექსისტია. მე ჭამა უნდა დავიწყო ხახო, თორე ესე ძალიან დამათრობა. მე ჭამა უნდა დავიწყო ყოველი პოლიტიკოსის ფრაზა, так. იცი როგორ ტიპებს აძრობს, რომ ან მინიმუმ გასროკვა შეუძლია ჩემი, ან თავპირის გადმოგონება. აი, კონკრეტულად თემები რა. აი, კონკრეტულად ამ ტიპს რა შეუძლია, იცი რომ არ ჰონყედოს და აი ესე გამხიოს. დაჟე უფრო მეც გეტყვით, ყველა ერთად ვერ მოვერევით. შეამხედე. ხო მიხვდი? ჰალსა ჰალსა თუნცე აუ ეს რომელი მე ჩემპიონია მაგრამ რომელი ხუი უზნაა ყველა თუ რა გადარჩენი ხარო გოგო ხარ და აურას არ მისავს აუ ჭი ხარდა მე რომ სტანგარუაციან არ გამომავლეო რა ქვია ვაიმე ისა სტანგარუაცე მანქანები როა ჩუქე ალახში გაჭედი ხარ ალახაძე ლაშა ლაშ ლაშა დიდი პატივისცემა თვარაგზავ აქ მამეთ მაგრამ მართლა უცმელა დიდი პატივისცემა ჩემთვის მაგალითად სიამაყე ჩემთვის მაგალითად ლაშა არის არა მესის ტოლფასი არის ჩემთვის ლაშა არის ფენომენალური სპორტსმენი მეგობრებო არხი გამოიწერეთ აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო და ატა გამოიწერეთ ინსტაგრამზე აუცილებლად ჩემი აზრით ჩვენმა მაყურებელმა დაინახა შენი ცოტა სხვა მხარე რა ძალიან მხიარული ადამიანი ხარ და ძალიან მიხარია რომ სტუმრად ხარ ინსტაგრამზე ზურგით ხახო მე ამ ხარე რა და იქნებ გამოსაჩენად. მოგეწონა ჩემი? დამიბეკე. აუ გადა. თაგირეკავ, კი არა იმენა გადახთელი კაბრიოლეტი მოგაკითხავ შენ. აჰა. იმენა ჩაგის. გაჩერდი გოგო. დაიდ მე საცაგი. გაჩერდი, ჩავსველდი გოგო, გაჩერდი, გაჩერდი. აი ყავას 200 გრამზე მეტი რა გაფრთხილებით ხო სექსუალურ რომას მაკარგებს ისეთი რაღაცები ამომდის დავე მარ ვარ თქვა მარა უნდა ვთქვა კაია ხაშური მარ ვარ თქვა მარა უნდა ვთქვა როგორც დაიწყე ინტონაციურად ჩემ თაობაში იყო და მამენ ჩემ თაობაში უფრო იყო ზვიო ხო ეგ არის პროსტა იმენა რამდენი სახსენი სულ გამოიცა იმენა სერიოზულად ო ო ო ო უმარტივესი გასაკეთებელი 1 2 3 აჩი აჩი თქვა თქვა მაგლი უფლებას ეს ერთი გასაკეთებელი აჩი შეიძლება მოფსა არა თქვა არა არაყი თმარაყი თანთონ ფათაყი და აი საჭმელზე კაკრას ეს სიტყვაზე პიცა ხო ნაღლეობა ესა მისი თელი შემოქმედება ბოზის შვილი ვიყო სტრიმერი ანუ ვინმე ხო აუ რა შორს არის ასე ხარ აი YouTube-ი არ ვიცი ანუ ვიცის არა YouTube-ს გაცმა ვერ დაუკარგავ პატიკო ატო არა ატო მაგარ კაცაა არა ეს სხვანაირი მაგარ კაცაა არის სხვანაირი მაგ იმას სხვანაირი თაგიხსნი მაგარ კაცია გაკეთებული რაღაცა TikTok-ები რეაქციები და მაგ პონჩი ვიკა ზიპერაც ვიცი და მე საიჭო კაცი ხო ბლად ხო ხო შეიძლება ეგრე 98-დაზე რომ ჩაეთვალოს საიჭო ძმას ვენაცვალე აჩი ძმას ხო იცი მხოლოდ რესპექტი და პოდკასტში გელოდებით რა ვიცი აჩი გამოუშვი აუშვი ეს აი ეხლა ზუსტად საეჭო კაცის ყუთები, ალბათ საეჭო ყუთები ყველა მიცის, ხო? ანუ ვინც ვიდეო ნახა საეჭო კაცის იცის. ამის შემდეგ უკვე გაიგებენ ჩვენგანაც რა. დღეს გამოგიგზავნა ესე გაუხსნელი, აი ნახე, აი ამაზე ნახე ხედე. აზზე არა, რა არის შიგნით? პოლომბიო ძმა. პოლომბიო რა. აი ესეთი ვიზუალის არის რაღაცა, ეს დანარჩენი საეჭოს თანახით. და ეს ვიზგან მე თუ ამა? მე. შენი აზრი რა იქნება შიგნით? მოსაწევი. არ ამგონია ეგრე გათამამებული. მე წარმოგვიდგენ ეს როგორც მე ვიცი რენდომად არის და რა მომიწია მეც არის შეიძლება საგზური იყოს შეიძლება რაღაც სხვა იყოს ან არ ვიცი რა ღირს რა არ მახსოვს ზუსტად რაღაც 70 ლარი თუ 60 ლარი თუ ან მოგონ აი ეს როგორ რაღაცა გააკეთა იცი მაგრამ აუ კაროჩე ხო ეს საჩქარზე პერინა უნდა წაიღო და იბურღო და რა უყიდო და რაღაცაო და მე შეიძლება არ მოვაწონოს და შემაგინოს მაგრამ მე შემაგინოს რაღაც ესე თემა გააკეთა რა და საერთოდ ხუთი აჩუქეთო შეიძლება მაგარი იყოს რაღაცა შეიძლება პერიქით ანუ იმაზე დაბალფასი ან რაღაცა ესეთი ვიცი მე რა სწორად გავიგე თუ არა თქვი აბა რა ტახტი პოლომბი აა აა იქ თხმარო დაადოს რა ეს როგორი იქნება აა არ მომპარო ეგიდია აი ჩემ ყუძე იქნება აა მაგრამ არ ყოფილა ხო შენ არა ძმა ვაჩი არ უშვებს ეთქვა მოიშურე ოე ძმა გელოდები დავე რა არის ჰა ტახტი მაგიდა არ ვიცი შარიკები. ო, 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 რაღაცები გაიჭიტა. ე, ნახე. გეუნები მოსაწევი. მე მგონი გერაინი. ძმაკაცის ფერფლი ჯუმბერიო.
ამას ეხა ბარს ვამთავრებ და იქ მოვაპნე. პირველი გასაყნოსი ძმაკაცი, დავაი, მეორე რა. ძმები რაღაცა ეს. რაღირ 70 ლარი? რაღაცა ეგრე მგონია. აი, ბანები. არ გამაჯიჟო. ეგრე არის მისი ანალიზები შარდის? ეს რა არის? წეჩი მაგი შარდის ანალიზებია. ეს რა არის? ძმა კალცი გაკლია ბოლოს. ბოდიში ასერია. ცეცკლოვანი ჭაჭაო, ესე აწერი. აა. მას ამასაც დავდებ ბარში. ეს რაღაც ანალურად მისაღები ჭაჭაო, ხო? აგარი სტრანი ახალი წელეობა ვიღასას შეიძლება. აა, ეს ამაჯური და კელსაბავი. აა, მე ამოსო საჩუქრები. ახლა მე მეგონა დაგენანებოდა რაღაცები, ცეჩდერსკია. ჩვენ მართლა ნახე. აა, მართლა დერსკი. გავიკეთო. გავიკეთო რა სიტყვა რა, ვიცი, ერთი გასაწყვეტი ახლა. ბიჭო, ასწორე. ძალიან მაგარი არის, მაგრამ და მე ვასა. ანუ ისეთი არის, რომ შეაჩუქებს და გამანდას. ობოლი ბავშვი თქვი, შეაჩნია. საჩუქავს რა ჩუქები. დინამიკი გაიჭხა, ხარდა, ოქი. ხარდა, ძმა, გას მართ 60 ლარი ეს ეს. კარტი ძმაო, ეს ჯოკერს ბიჭები. აა, ძმაკაცი. რა, ე, ე, ე. თავი სინახმარი. სვეჩი, სვეჩი თავი სინახმარი. რო არ დავსუნო, არ გავაკეთო. გა, ხო ეს ფეტიში. საეჭო კაცი. მიდი, ოქრო შეიძლება, შეიძლება. საეჭო კაც რა ქვია? ეს რა? საეჭო კაც გიორგი მახარაძე. ვეცადე დამეხატეო, ჩე. აი. და ის გახსენი თავარი რა. ხელის თხოვნას გავს. ელი რო გთხოვოს. ვაუ, საათი გაიჭირა. საღულ მახარ. ერთი წამ ყოველ გვარი ჰუმორის გარეშე. თუ ეს ხუთი ღირს 60-დან 80 ლარამდე, მახარ უფასო რეკლამა ჩემგან როგორ დამსახურებული. გუცფელად ვიტყვი ძმაო, ეს მართლა რელევანტურია თუ არა? და Google-ს სიტყვა ვიცი რო არიცი ბოშული. საეჭო ჯიზე უნდა შევიდეთ თურმე. აშე საიტია. საეჭო ჯი. მინდა ყიდვაი. ახე რა გრაფიკები და რაღაცეები. 69. მართლა ძმაო, 69 ლარისთვის სვეჩი ბიზნეს საჩუქარია, რეспекტი მთელი გული ძმაო. არე ფერფლია. მე მაგის ბრატია უეჭველი. უეჭველი? ის ხო ირავა ეკლობინა რო გამოვა. სვეჩი ეგ ბრატია. ძალიან დიდი მადლობა. მე გამითავდა. კაი, ესენი გადავდო ცოტა. რა მე ხო არ გჭირს? სიყვარულის გარდა არა? სიყვარულიც არ მჭირს ეგა. იმედია ზეგ ებოლა არ მომკლავს. სიყვარული. მე დეგენერატი. მინდა სიყვარული გაჩუქო. დავაი. ვაფშე არ ვიცოდი ახლა რა იცი. ესეთი მეც მაგ შესაძლოა აღწევს ვინახავ ხოლმე. რატო თქვი რა მინდოდა? რატო გამიშალიჯე? ესეთი მეც მაგ და ვაზელინი. ხო ამობდი არ დალიოცკო, შენ მოგმართავ, ჩემო თავ, უკვე ფხიზელო, უკვე ადეკვატურო, უკვე ყველაზე თესლო. კაი დავაგზავნე. ხო შემდეგზე მეგობრებო, საეჭო ძი ჯი. ძი ძი. საეჭო ძი. იყიდეთ, გაუგზავნეთ, მართლა გაუსწორდება. ძმაკაცი იქნება, დაქალი იქნება, მეგობარი იქნება, მართლა გაუსწორდება. თან როგორც მე ვიცი, საგზური და ასე შემდეგ რაღაცები დებს. მოგიწევთ რენდომად ესე მახარ ატრიალებს და გამოგიგზავნებთ. დავაი, გადავედეთ შემდეგზე. არის? არა, არა, მოდი, მოდი, მოდი. შენ ჯერი. ეხა მოიცი შენ გიწევდა ამ გამო. არა, არა, ამის. ზვიო იყო, ხო? ზვიო, აა, ბოდიში. ერთი წამ ეს გადაარდე. აუ, ბაზარი არა. სამი პიცი. ორი პოლიტიკოსობა საქართველოსში არც ისე ძნელია, ერთი მხარე ნათელია, მეორე კი ბნელია. საქართველო ამაზო. დაღერი გამოიცადე. აბა, ვერ ხვდები ეს ვინარი, ვინც. ყველაზე თესლია ტისტი, თან ნაგრეპერი. იმე მაგრად მეოსება. იამამე. ზუსტად 39 წუთზე გამოიცადე. იამამე. კაი, შემდეგი უცებ დავაჩქარო. სამი ორი, ერთი. თქვენ სინაში ამ მეგობრებო, ყველაზე მაგარი შოუ. მერე, მერე, რამე ჩასაჭილდი მომეს. თქვენ მოიგე. ასი ლარი. ჩემი დედა ვაცი. თქვენ მომგე. ამისთვის ვიშრომეთ, რომ მე წერო. ესე გაიგეთებინა ჩემი პაროდია? დიდი დამსახურებულია და სილარი. მე ვარ. შენ ხარ ხო? როგორია? გაჩერებული ყავი. კამერაში შეგეხედა. მე ყველა მიხვდებოდა. აა, დავაი, მოდი, ბოლო, ბოლო და გადავედით მე არაზროზე. კარგად უკვე. შეფნენ და კაი ჯიგრული მე არაზროს გამოვა. სხვათაშორის მეც მივირთმევდა, მე დავლოდა ვითამაშებ. მართლა გამს რო ყო. არა, არა, მოდი, აღარ გიდა. შენ ეს მეგობრო, დაწერეთ თქვენ ინგონიათ ვინი ყო და პირდაპირ მე არაზროზე გადავა. აი, გამენტრო გამს რო ყავდნენ, ეგეთი იყო. ასე რომ გადავედით მე არაზროზე. მადლობა ჯიგარეთა. უცებ ეხა მოვაწესრიგებთ პატარა შესვენება და დაგიბრუნდებით. მოწესრიგდით და დავიწყოთ ხო მე არასდროს. მეც ჩამოვისხი ანასეული და ცოტა ვაშლის წვენი გაურიე. დაიწყებ? რა ძინდა? აი, ვაშლი ვიწყებ ლაითად. დავაი, ჩემო ოქრო. მე არასდროს ყოფილვარ გადაცემის წამყვანი. ნე, აი, აუ მე ვაფშე შემწყვება ახლა ის გასწინდა და. გაწულება მექნება იმის მიხედვით ეს რასაც იტყვის. მე არასდროს ამირეკავს რაზე ყოფილთან, ან ქმართან, ცოლთან, რა უფრო. No my friend. არც მერ და მე. არც მერ. აი, რახან მე უნდა დავი. მართალ, არასდროს. მე ცოტა კენ.
მისტრესაც გავიდა. ეხა მე ვარ. გაგვირი ეხა. შენც გინდა? აუ ეხა 2-ზე უნდა გავთვალო. მე არასოდეს ჩამიფსამს, ნუ დავიღე. ბავშვობაში არ ჩამიფსო? არა, ბავშვობის მერე, კაცო. ანუ არ მახსენდები. მე ვსვავე ხა? ესე ჩაულებრივი ქვეშაფსია. დავიწვიდე და ოდიში კაი. ანუ შეშის გამო გაქ ჩაფსმული? ჩიზმარში არ ქონდა. არა, შეიძლება ძიოში. უნიკას პარომირბი ხა და და ამას როი გვიძებდა სულში როცა ხა? შეიძლება ძიოში სპარამე დაგემართოს, დამმართნია. არა, ეგ პუბერტატული კვერცხობები მე არ მქონია. ჩაფსმა არასწორებს და ის ასწორებს. აი, მოვა შენი დრო ერთი გამზადებული. რა, ციცი სამან კარგა. მიხვდა. ჩაფსმა არა. ამან რატო იცი? მე და შენ კაი. ამან რატო იცი? ეგო ის კაი ვარ. ანუ ხოდა მაგას კი. არა, მე ვიცი, მაგრამ შენ რა მოგსურს? შენ რატო იცი? მე რაც მომსულია, ის უფრო მაგარია ვიდრე ამას რო ჩაფსმა. შენ სხვა ბანაობაზრო. შენ ვაფშე სხვაგანა ვარ. გარყნილო ქალბატონო. შენ რაც გაგიკეთებია, ეგ არ უნდა თქვა რომ არასდროს არ გაიკეთებია. ეს დალი ეხა. ხო, გეტეთ ეხა ვიტყვი, აი არ გამიკეთებია მაგალითად. გავართულო, დავარ. გავართულო, უკვე? დახეული. აუ მიტყვით ამ ის. ვენაპერს ისეც ვერ იტყვი რომ გამაკვირო. ვერც ხალხს ვერ გაარკვირებ დამიგერე. მე არასდროს მიცეკვია სტრიპტიზი და ჩაჩაჩა. ჩამოყალიბდი ვაფშე სადერეკლე საჩემი ეგეთი გასწოება. ჩაჩაჩა როგორ არ მიცეკვია სტრიპტიზი არ მიცეკვია. ჩაჩაჩას ხო ბოშობაში მიცეკვია. ბოშობაში მიცეკვია რა მე? ჩაჩაჩას გაუმარჯოს. ბოცთან ისეთ ყოფილი რა ანუ. არა. ისტერია. არა, პროფესიონალურად არა, მაგრამ ძალიან თვალიო შეშურა და ბოძი და რაღაცა გამწორებია და შემოხო რო გინდა რო ვიცი. ჩაჩაში ბოძი არ არის. მე ვიტყვი. აი, ვიცი, მართლა. ჩაჩაში კაი 20 დოლარიას რო ჩაკეცავენ ეს. მე ვიცი რაზეც კეცავ, ვიცი კიდე ცოტა. ხო და მომისმინე. ანუ პროტაროსტიკის კლუბში შეხარაი ძივაში რო ვარ ნამყოფი და მაგარი ნაშები რო იჩითებიან ფეხი რო ჩემ ხელ აქვს და პროსტა რო გინდა რომ მივიდე და რაღაცა ბოს შემოვეხიო, რაღაც შევიკრო. მე დავკითხო ვაკანსია თუ აქვს. არა, ეს მომენტი კი არა. მართლა რკინა, მართლა. აგერა დავიჩუბებ. ეხა დალია. აი, ეხლა ეს ჰეითერები გიყურებენ და აი ეხა თუ დალე ვაგ და ემენა მაგრამ ჰეითერები რასაც უნდა მაინც იმას დაწერენ ეხა აი, ესენი რომ ხავდეს რამე შველებოდა. მე არასოდეს გამიკეთებია პრეზერვატივი. გაგიკეთებია რა ქარხანაში თუ რას ნიშნავს? ხო აი მაგას ვიტყვი. აი მე არასოდეს გამიკეთებია პრეზერვატივი. სხვისთვის. სხვისთვის არა. ჩემ ძი შენთვის ვერ გაიკეთებია. და მაგას ვიცახე, რომ არ გამიკეთებია, შენ გაკეთებია დალიე. სხვისთვის მეც არ გამიკეთებია. აი, ნახე რა ინტრიგანია. მე კითხვა დავსვი სხვანაირად. შენ ხა ეხა ცოტა ინტრიგანი. არა, კითხვა მე და გავიგე. საყვარელი აღარ ხარ ვაფშე. ჯერ სად ახარ? ჯერ ვაფშე აღარ ხარ საყვარელი. გიორგი, ანუ მე არ გამიკეთებია. მე ლოგი. ვიცი თქვენ ბიჭებო დალიე. ნამდვილად, უსაფრთხო სექსი. ეგ შეიძლება შეიძლება ხო? ხიო უკვე? ბავშვებო, გთხოვთ მოშორდეთ ეკრანს. მე არასოდეს მიტრიალია ყლეზე როგორც ტრაგედიას. ის ფანტაზიებია, ეგ არ არის ეგრე. მე არ დავლევ, რატო იცი? როგორც ტრაგედია, ისე არ მიტრია. როგორც ზეიმი, ისე მიტრია. რესპექტ, რესპექტ, რესპექტ ბაბა. მე ასე რომ მე არ ვსვამ. მე არასდროს არ მყოლე ცოლი ქმარი. ცოლი ქმარი კაია რა დააკონტრიტე, ჯიგარი ხარ. როგორ დაგვაჭირა? კაროჩე, ოზის გადაცემა, შენი არასწორი, ერთხელ რაღაცა ვიხუმრე და ეს არ მიხუმრე ამ ხელაზე, ის მართალია. ცოლი მყავდა ერთი, გეფიცები. თან ჯვის წერას თუ გულისხმობ და რაღაცა ერთი თვის წინაშე. ცოლად გამომყევი რამდენი ქონია? არასოდეს ერთი იყო თქო მაგას გეუნებს. ანუ რუსკართოლა გოგორა იყო ვიღაცა ანუ. რუსკართოლას განახებს ბოთლი თუ გადაგაქვს. რუსკართველა. თურ სელჩუკი იყო. ავსტრალიელი ულამაზესი ქალბატონი იულინტა. სორი რადმული. მე ჩემ ყოფილებ და ყველასთან თქვი გენაცვალეთ გულში. დალია, დალია, მე რომ დავდა. მე სამი ოფიციალური მყავდა. თავის ქორწილები, ხელის მოწერები, ჯურისტები და ასე შემდეგ. ვერ ისწავლე ჭკუა ხო ანუ? ქუას რატო ვისწავლი რა ზოგი ერთხელ ვერთხოვდება და მე კიდე სამჯერ გავთხოვდი და პახოთაც ორი კვირა ურთიერთობა მექნება ყველა ცოლობას მეხოცება და რა გავაკეთო ახლა ჩემი ბრალი არ არის. სოფო, საოცარი გოგო ხარ. აი მე ისე სიმართლეს რა უთხარი 50% სიმართლე რო არის ხო? რა ელენე, საოცრება ხარ მართლა გეუბნები. მარიანას გაუმარჯოს და მე მინდა რომ მარიანას უკარგათ იყოს რა. ლენკა შენ შემოგევნა. არა, ვიხუმრე ეს ხალხო მართლა. დაუჭახება საღარო აპირებ. აუ, ერთი წუთი ხმაური. გიორგაძე. ვისი ჯერია ხა? სუფიდე. მე
მიცი. რა მოიფიქრე? მე არასდროს დამდგარ ვარ სარკესთან და არ ჩამიკეცია ის და არ მითქვია რომ გოგო ვარ თქო. მე მაბატიეთ. დაია! ეჭველი თემა. და ვარცხავინა რომ არ გიქნა არა. არა, რა? არ მიცი. შენ არ გიქნია? ბოლო საღმოშთან რომ მარტო მე მაგაკეთებული მთელ საქართველოს და მაგრატე ხარ. არასდროს ყოფილი ვარ სტენდაფერი. მარე დავარცხავ. და გული სტენდაფერი. დავარცხავ ვარ. ეგჟამიოდ ეს მე ყველაფერს დაიფყრობს და მე კპირდები თამაშს. ანუ მე არსო. შენ არა არა. აი ნორმალური ისე სტანდარტების ადამიანი რო დათვრეს დაახლოებით 400 გრამი საკმარისია ხოლმე. რა ზოგადად? ხო იყო 400. კი. შენ გამოხედი. შენ გამოხედი. აი 50 გრამს თუ დამისხავ მოვალ რატიზმა. არა არა, ხო ბაზარი არა, სვეჩა. აი ესეთი გადაცემა მარტო იმენი განლევი. კი, არა, ასე. ხო ასე. აი ხო გაგიცე ისე და ლეველი. სვეჩი რეალურად თუ ასრულებთ გადაცემას რა და ბოლოში გავედით, ახალწო გადაცემაა, ხო? კი. ამის შემდეგ არ ვიცი ამ წელს დაიდება თუ არა მეგობრებო ვიდეო. შეიძლება ერთი ვიდეო დაიდოს ან აღარ დაიდოს. მეტომ გილოცავ. ესე დავამთავრებ და მე მოლოცვაზე გადავიდ. მე არასდროს ვიქნები ისეთი გნიდა, რომ დამდეგი არ მივლოცო ჩემს ქვეყანას. არ სწორად. არა, მე მოვეწერე წესები. მე ისეთი გნიდა ვარ, რომ არასოდეს უულოცავ ჩემს ქვეყანას ახალ წელს. არა, ჩვენ უულოცავ. ანუ ჩვენ ახლა რაღაცა წესები შეცვალა და მე ისეთი ვთამაშობთ ხა? ხო და მერია, მე არა. და წამოდი, ერთი წამოდი. ხო და მიგავლოთ. როგორ სნეგურაჩკის ფორმით მოვიდა, შეხედე. შეცისა მიხულე ხა, მიხულე. ამას დადი მალხას ფუტკარაძის მუსიკები. ვინა მალხას ფუტკარაძე? ამოდი და აქიც ეკვე და ეს დაგიწავა თუ ეს დაგიწავა თუ? არა, ეს დაეჭო შენი ბიჭი მოგულაობს. წამოდგეთ ხო ჩვენ? ხო, ხო, წამოდი. შენ ქვემოდან მიიღებ ჩემო სიკეთე. ბავშვობა. ამას ისე გაჩვენებ რატო იკლავთ? ელა დაიმახსოვრეთ ეს სიტყვები კონიშა და ხო ხო, მაგრამ ხო მე ვარ უკვე ასე. მეგობრებო, როგორც ხედავ ძალიან მძიმე სენსებს ეს ადამიანი. შესაბამისად, ეხა გაჩნდება რეკვიზიტები, რომ გადმორიცხოთ რა შეგიძლია. მე მჯერა სიკეთე გადამდებია. შენ ერთად დავამართეთ ამ სენს. ძიო გეყო. მადლობა. დაჯექ 1-2 სიტყვა მინდა გითხრათ რა. ოქრო ხარ. საოცარი. დავრდეთ სასწაული. ამოვყლევდი გოგო ეგრე. ეგეთი აი ხა ჩაკეცილი მაგ ბოზუშვილზე. ჩვენგან და ანასეულისგან, ჩვენი ერთგული მეგობრისგან მინდა განმოგცეთ აი ესეთი ანასეული. ჩვენ სახელზე დაიდეთ. გილოთავეთ. მადლობა ანასეულს დიდ მადლობა. ასევე მეგობრებო შეგახსენებთ, რომ აუცილებლად უნდა მოიწონოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ ჩვენი არქი ინსტაგრამები და ამყავს 53000. აი ეს ვიდეო დაწმებული ვარ გაგისწორდათ. და ვისაც გაგისწორდათ, უბრალოდ გიოსარხი. დაბლა არის გადადით და გამოიწერეთ, იქნება ავიყვანოთ 55-ზე თუ 50-ზე და 55 ბიჭო ისეაც ზეგ იქნება. 55000 რომ დავამატოთ ხვალამ. კაი. ბალანდე. აუცილებლად ტატას. ბლონდი არის. ავიდეთ 100 რაღაც. 5000 გამომწერი მაკლია რომ 100000 გამომწერი გავხდეთ TikTok-ზე ჩემოკარგებო. Instagram-ზეც დამაფოლოვე. აუცილებლად მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ გიყვარ დი შეგახსენებთ რომ ჩვენი წარმოდგენი არის krogobet.com-ი და ახლა კი დროებით დაგვიწეროთ კომენტარებში ვინ იყოს შემდეგი სტუმარი.